მიმოვიხილოთ აზიის კონტინენტის ქვეყნების დემოგრაფიული ვითარება და პერსპექტივები. დავიწყოთ ჩინეთით. ჩინეთის მოსახლეობის რაოდენობა შედარებით სწრაფად 1975 წლამდე მატულობდა. 1975-1990 წლებში მატება ნაკლებია წინა პერიოდთან შედარებით, ხოლო 1990 წლიდან მოსახლეობის მატება კიდევ უფრო ნელდება. მოსალოდნელია, რომ 2030 წლის შემდეგ ჩინეთის მოსახლეობის რაოდენობის მატება შეწყდება და მას კლების ტენდენცია ექნება შემდგომში. აღწერილ მდგომარეობას ჩინეთში შობადობის შეზღუდვისაკენ მიმართული დემოგრაფიული პოლიტიკა განაპირობებდა. ახალგაზრდა მოსახლეობის წილი 1975 წლიდან კლების ტენდენციით ხასიათდება, ხოლო 65 და უფროსი ასაკის მოსახლეობის წილი მატებით. სადღეისოდ ჩინეთის მოსახლეობა უკვე დაბერებულია, თუმცა დემოგრაფიული დაბერების პროცესი მომავალში უფრო აქტიურად წარიმართება და დაბერების დონე დღევანდელთან შედარებით გაცილებით მაღალი იქნება. მიუხედავად აღნიშნულისა, ჩინეთის მოსახლეობა 1950-2000 წლებში 2,3 გაიზარდა და 1,267 მილიონს მიაღწია. 2050 წლისათვის ჩინეთის მოსახლეობის რაოდენობა 1,400 მილიონზე მეტი იქნება გაეროს ექსპერტების ვარაუდით, პროგნოზის საშუალო ვარიანტიდან გამომდინარე. შობადობის მაღალი დონე ჩინეთში მნიშვნელოვნად კლებას ჯერ 1970-75 წლებში განიცდის, ხოლო 1975-80-იანი წლებში შობადობის კიდევ უფრო მნიშვნელოვანი შემცირება შეინიშნება. შობადობის კლებას ჩინეთში ერთბავშვიანი ოჯახისაგან მიმართული აქტიური დემოგრაფიული პოლიტიკა განაპირობებდა. მის შედეგად მოკლე პერიოდში ჯერ მაღალი შობადობა, ჩვენ ვხედავთ ცხრილში მაღალი შობადობა გინდათ 50-იანი წლების დასაწყისში, 70-იანშიც კი და მერე როგორ ხდება 80-იანიდან თანდათან მისი კლება და ცხრილში ჩვენ ვატყობთ, რომ 2005-10 წლის პერიოდში უფრო ადრე კიდე 2000-იანი წლებიდან ორ ბავშვზე ნაკლებია შობადობის ჯამობრივი კოეფიციენტი. შემდეგ ნავარაუდევია, რომ გარკვეულ პერიოდში ჩვენ ვხედავთ ასევე ცხრილში მოხდება, შეიძლება უნიშნელოდ გაიზარდოს შობადობის დონე და მისი სტაბილიზაცია სადღაც 2020 წლიდან ერთ დონეზეა ნავარაუდები, კერძოდ 1,85 შობადობის ჯამობრივი კოეფიციენტის დონეზე, რომელიც ხადია საკმარისი არ არის თაობათა განახლებისაკენ. ანუ პრაქტიკულად 2000-იანი წლებიდან ჩინეთში დამკვიდრდა მოსახლეობის შეკვეცილი აღწარმოების რეჟიმი. რაც შეეხება მოკვდაობასა და სიცოცხლის ხანგრძლივობას. საერთოდ მოკვდაობის მაჩვენებელი ისეთი როგორც არის ზოგადი კოეფიციენტი, ანუ გარდაცვლილთა რაოდენობა მოსახლეობის 1000-ზე ჩინეთში მნიშვნელოვან კლებას 1950-70-იანი წლების 60 წლების პერიოდში განიცდიდა. 1980 წლიდან მოკვდაობის საერთო დონე უმნიშვნელოდ სხვადასხვას თუ არ მივიღებთ მხედველობაში სტაბილიზირდება 7 პრომილეს ფარგლებში, ანუ 7 გარდაცვლილი მოსახლეობის 1000-ზე. დემოგრაფიული დაბერების პროცესი მოკვდაობის საერთო დონეზე
უფრო მნიშვნელოვან გავლენას 2010 წლის შემდეგ მოახდენს. Ჩვილთა მოკვლეობის ძალიან მაღალი დონე მუდმივ კვლევას განიცდიდა და მომავალშიც გაგრძელდება. ჩვენ ხედავთ, რომ რამხელა იყო თითქმის 200 იყო 50-იანი წლების დასაწყისში გარდაცვლილი ჩვილი სასწავლოდ 1000 ცოცხლად დაბადებულზე იკლო, მაგრამ დღესაც განვითარებულ ქვეყნებთან შედარებით მაინც მაღალია. კვლევის ტენდენცია ჩვილთა მოკვლეობას მომავალშიც ექნება, თუმცა ის მაინც განსახილველი პერიოდის ბოლოს მაინც ორჯერ მეტი იქნება, ვიდრე დღეს არის უკვე განვითარებულ ქვეყნებში. 1950-1980 წლებში სიცოცხლის ხანგრძლივობის ტერაპიის შემდეგ მატების ტენდენციის შენარჩუნების მიუხედავად ძის ტემპი რამდენადმე ნელდება. ჩვენ ხედავთ ასევე ცხრილში, რომ 50-იანი წლებიდან საკმაოდ გაიზარდა სიცოცხლის ხანგრძლივობა და სადღეისოდ საშუალო დონეზეა განვითარებულ ქვეყნებთან შედარებით ნაკლებია მაინც. რაც შეეხება მოსახლეობის ბუნებრივ მატებასა და აღწარმოებას. ბუნებრივ მატებას ჩვენ ხედავთ, რომ მოტანილი ცხრილიდან კვლევის ტენდენცია აქვს გამოხატული უფრო 1990-იანი წლებიდან, მაშინ, როდესაც ჩინეთში გვიძრდება მოსახლეობის შეკვეცილი აღწარმოების რეჟიმი. აქვე შეიძლება შევხედოთ ცხრილში, ბოლოს წლებში მოტანილია მოსახლეობის აღწარმოების რეჟიმის ეკონომიურობა. ხედავთ, რომ ძალიან დაბალი ეკონომიურობა იყო, თუმცა შემდგომში სიტუაცია რამდენადმე გამოსწორდა, მაგრამ ასევე უნდა ითქვას, რომ განვითარებულ ქვეყნებთან შედარებით მოსახლეობის აღწარმოების ეკონომიურობა მაინც რამდენადმე დაბალია. ჩინეთი ემიგრაციულ ქვეყანას მიეკუთვნება, თუმცა უარყოფითი სალდო დიდი არ არის. ჩვენ ხედავთ, რომ მაჩვენებლის თვალსაზრისით არ არის, იმიტომ რომ ჩინეთის აბსოლუტური რიცხვები ჩვენ ხედავთ, რომ საკმაოდ დიდია, პრაქტიკულად 2000-2005 წლებში 400,000 აღემატებოდა საერთაშორისო მიგრაციის უარყოფითი სალდო და 300,000-ის ფარგლებში ავარაუდები უარყოფითი სალდო პრაქტიკულად მთელი შემდგომი პერიოდის განმავლობაში, მაგრამ იმდენად დიდია ჩინეთის მოსახლეობა, რომ მაჩვენებლის თვალსაზრისით პრომილებში პატარა სიდიდეს წარმოადგენს. რაც შეეხება დემოგრაფიულ გადასვლას, მიუხედავად იმისა, რომ შობადობის შეზღუდვისაკენ მიმართული დემოგრაფიული პოლიტიკის შედეგად ჩინეთში მოსახლეობის აღწარმოების შეკვეცილი რეჟიმი 1990 წლებიდან მკვიდრდება, მოსახლეობის აღწარმოების უახლესი ტიპი მხოლოდ 2035-2040 წლებისთან არის მოსალოდნელი. ჩვენ ხედავთ, როდესაც აქ რა იგულისხმება უახლეს ტიპზე დეპოპულაციური, ანუ როდესაც მოკვლეობის დონე გადააჭარბებს შობადობის დონეს. ჩვენ ხედავთ კარგად ამ დიაგრამაზე, თუ როდის ხდება ასეთი მდგომარეობა, როდის შეიქმნება. რაც შეეხება ინდოეთის მოსახლეობას. ინდოეთის მოსახლეობის რაოდენობის მატება თანდათან ნელდება 1990-იანი წლებიდან. მიუხედავად ამისა, მთელი განსახილველი პერიოდის განმავლობაში ინდოეთის მოსახლეობის რაოდენობა სულ მატულობს. საძღეისოდ მოსახლეობის რაოდენობის მიხედვით ის ჩინეთის შემდეგ მეორე ქვეყანაა და პირველ ადგილზე გადაინაცვლებს უკვე 2030 წლისათვის გაეროს ექსპერტების ვარაუდით საშუალო ვარიანტიდან გამომდინარე. ახალგაზრდა მოსახლეობის წილი ძირითადად 1980-იანი წლებიდან მცირდება, თუმცა სადღეისოდაც საგრძნობია.
65 წლისა და უფროსი ასაკის მოსახლეობის წილი თანდათან მატულობს. სადღეისოდ ინდოეთის მოსახლეობა სიბერის კარიბჭეზე მყოფია, თუმცა მოსალოდნელია, რომ 2025 წლისათვის დემოგრაფიულად დაბერებული აღმოჩნდეს, თუმცა ეს იქნება დაბერების მხოლოდ საწყისი სტადია. ამდენად ინდოეთის მოსახლეობის ასაკობრივი სტრუქტურა არსებით ცვლილებებს განიცდის და განსახილველი პერიოდის ბოლოსათვის რეგრესული ტიპის გახდება. შობადობის მაღალი დონე ინდოეთში 1960-იანი წლებიდან თანდათან მცირდება, თუმცა სადღეისოდაც საკმარისია თაობათა განახლებისათვის. შობადობის კლება მომავალშიც გაგრძელდება და 2020 წლისათვის მოსახლეობის მარტივი აღწარმოების ზღვამდე შემცირდება, ხოლო შემდეგი კლების შედეგად საკმარისი არ აღმოჩნდება თაობათა განახლებისათვის. გაეროს ექსპერტების პროგნოზით მოსალოდნელია, რომ 2030-იანი წლებიდან შობადობა დასტაბილიზდეს ერთ თაობათა განახლებისათვის არასაკმარის დონეზე. მოკტაობის საერთო დონე, ანუ გარდაცვლთა რაოდენობა მოსახლეობის 1000 სულზე, ანუ კიდე სხვანაირად ვთქვათ, მოკტაობის ზოგადი კოეფიციენტი კლების ტენდენციით ხასიათდება, თუმცა დემოგრაფიული დაბერების პროცესს მოხდება მისი მატება სავარაუდოდ 2025-30 წლების პერიოდიდან. ჩვილთა მოკტაობის მაღალი დონე ჩვენ ხედავთ, ასე მეტი იყო კიდე 1975-80 წლებში. დროთა განმავლობაში იგი კლებულობს. მიუხედავად ამისა, სადღეისოდაც ჩვილთა მოკტაობის დონე საკმაოდ მაღალია. მომავალში მოსალოდნელია ჩვილთა მოკტაობის დონის შემდგომი შემცირება, თუმცა 2050 წლისათვის მისი სიდიდით 10-ჯერ მეტი იქნება განვითარებულ ქვეყნებთან შედარებით. სიცოცხლის ხანგრძლივობა, რომელიც საკმაოდ დაბალი იყო, ხედავთ ასევე ამ წლებში, თანდათან იზრდება. მიუხედავად ამისა, იგი არ არის მაღალი სადღეისოდ. აღსანიშნავია, რომ 1980-იანი წლების პირველ ნახევარშიც კი მამაკაცების სიცოცხლის ხანგრძლივობა საშუალოდ მეტი იყო ქალებისაზე. იშვიათია ჩვენ ვიცით ქვეყნები, სადაც ძირითადად ქალების სიცოცხლის ხანგრძლივობა ჭარბობს მამაკაცებისას, ხოლო ინდოეთში გარკვეული პერიოდის განმავლობაში ან ტოლი იყო, ან უნიშნელოდ მამაკაცების სიცოცხლის ხანგრძლივობა მეტი იყო ქალებისაზე. მოსახლეობის ბუნებრივი მატება და აღწარმოება, რაც შეეხება მოსახლეობის ბუნებრივი მატება 1960-1990 წლების პერიოდში 21-23 ფარგლებში მერყეობდა მოსახლეობის 1000 სულზე. შემდეგ ის შემცირებას იწყებს, თუმცა სადღეისოდაც საგრძნობია და შემდგომი კლების მიუხედავად 2050 წლისათვისაც ექნება ადგილი. თაობათა განახლების ინტენსივობის შემცირება ბოლო წლებში საკმაოდ გამოხატულად მიმდინარეობს და უკვე ახლო მომავალში გაეროს ექსპერტების ვარაუდით 2025 წლების პერიოდიდან მოსახლეობის გაფართოებული აღწარმოების რეჟიმს შეცვლის შეკვეცილი აღწარმოების რეჟიმი. ამასთან ჩვენ ხედავთ, რომ პრაქტიკულად ნეტო კოეფიციენტის სიდიდე შეიძლება დასტაბილიზდეს რაღაცა პერიოდში ერთზე დაბალ დონეზე. ასევე ნათლად ჩასმოტანილ წლებში ბოლოსვეთში, რომ მოსახლეობის აღწარმოების რეჟიმის ეკონომიურობა, რომელიც დაბალი იყო, დროთა განმავლობაში თანდათან იზრდება. რაც შეეხება საერთაშორისო მიგრაციას, ინდოეთი ემიგრაციულ ქვეყანას წარმოადგენს, აქ მეტი გადის, ვიდრე შედის თვითონ ინდოეთში.
ჩვენ ვხედავთ, რომ სადღაც კოეფიციენტი მართალია დაბალია, ისევე როგორც ჩინეთში, იმიტომ რომ მოსახლეობის დიდ რაოდენობაზე გაიანგარიშება, თუმცა ყოველწლიურად ბოლო პერიოდში, სადღაც 2000 წლებიდან 300,000, 200,000 საშუალო წელიწადში მეტი გადიოდა, ვიდრე შემოდიოდა. და გაეროს ექსპერტების ვარაუდით, ასეთი მდგომარეობა შენარჩუნებული იქნება პრაქტიკულად მთელი განსახილველი პერიოდის ბოლოსთვისაც კი. მაგალითად 2005-2010 წლებში მიგრაციის უარყოფითმა სალდომ ამ 5 წელიწადში მილიონს გადააჭარბა. რაც შეეხება დემოგრაფიულ გადასვლას, ინდოეთი ამჟამად მოსახლეობის აღწარმოების თანამედროვე ტიპის მეორე ფაზაში იმყოფება, რომელიც სავარაუდოდ 2020-25 წლამდე გასტანს. ფაზათა შორისი გარდამავალი პერიოდის შემდეგ 2025-2030 წლებში მოსალოდნელია მესამე ფაზის დადგომა. დამახასიათებელი ის იქნება, რომ მეორე ფაზის ბოლო და მესამე ფაზა მოსახლეობის შეკვეცილი აღწარმოების პირობებში იქნება გასასვლელი.